Da, vrundit, pirdapir etherši, rubrikit stumari tsignit, dres chventan stumrat gakhavt. Keti Khutsishvili, fondi ghia sazogadoba sakartvelos khemzvaneli, da tura tsigni. A, tikhari unda iqos podishi. Salomi, Keti, kideve Didi optimism is hana schotchers. Da kansa kutrebit da savletis istoria shi da segi da savta kavshiri da ishala liberalizmi sa se tko liberal demokratis gamarchuna iqo imarjebda titkos da liberaluri demokratia uqe ara marto da savletis kveqnebshi aramet soplios mashtabit da Fukuyamam isaubra imaze rom liberalizmi es iqo uqe bolo etapi kasopriobis gamvitarebis ara თქმა უნდა არ გულისხმობ და რომ ორ სამ დღეში ყველაფერს ლიბერალური დემოკრატია მოიცავდა, მაგრამ რომ ეს იყო ის რა რისკენაც მიდიოდა უკვე მსოფლიოს ყველა ქვეყანა. Ну ეს ის პერიოდი იყო, როცა აღმოსავლეთ აზიის ქვეყნებიც მათ შორის ძალიან ბევრი სწორედ ლიბერალური დემოკრატიის მშენებლობაში იყვნენ ჩართული. Ისე რომ მაშინ ესეთი ცოტა დეტერმინისტული მე ვიტყოდი, მაგრამ ძალიან იმედის მომცემი პროგნოზი ქონდა. Ეხლა რა ხდება დღეს? დღეს ფუკუიამა მა თავის წიგში ფაქტურად იცავს ლიბერალის და უკვე ყველა მხრიდან, იმიტომ რომ დღეს ლიბერალის ებძვიან ორი მხრიდან. Უკიდურესი მემარჯვენეები ერთი მხრივ და ასევე, ну, ხა უკიდურესი შეიძლება არა, მაგრამ მემარცხენეები, პროგრესისტები, როგორც მათ ეძახიან. სხვადასხვა ბრალდებებს უყენებენ ლიბერალის, მაგრამ ძალიან ხშირად კრიტიკის ქარცეს ხშია. Სწორედ რა სტილოს ფუკუიამა ერთი მხრივ ძალიან მოკლედ საუბრობს ლიბერალიზმის ისტორიაზე, როგორ წარმოიშვა. Და მეორე მხრივ ცდილობს იმის დასვას, რომ მაინც დღეისთვის ის საუკეთესო სისტემაა, რომელიც კაცობრიობა მოიგონა. Ეხლა რა როგორ მოკლედ, არ ვიცი რამდენი დრო მაქვს, მოკლედ რო თქვათ, რომ ლიბერალიზმის დასაწყისად ითვლება მაინც მე-17 საუკუნე. Ეს რეალურად მოყვება აი დიდ რელიგიურ ომებს, რომელიც ევროპაში იყო, გამანადგურებელ ომებს, თქვა პროტესტანტების სხვადასხვა და რეფორმაციის და კათოლიკებს შორის, ანუ ეს რეფორმაციის მთელი პერიოდი და აი ამის შემდეგ ჩნდება ეს მოსაზრება, რომ საზოგადოებამ უნდა მართოს მრავალფეროვნება, უნდა მართოს მრავალფეროვნება და აიცილოს ძალადობა განსხვავებულ ჯგუფებს და განსხვავებული ინტერესების მქონე ადამიანებს შორის. აი მარტივი მოსაზრებით იწყება. Შემდეგ უკვე რა თქმა უნდა თეორეტიკო ები ყველაზე ესეთი ცნობილი იყვნენ ტომას ჰობსი და ჯონ ლოკი და აქ შემოვიდა უკვე ძირითადი მომენტები ლიბერალიზმისა და რა არის ეს ძირითადი მომენტები მიუხედავად იმ მრავალფეროვნებისა რომელიც დღეს გვაქვს ლიბერალური დემოკრატიის ქვეყნებში მაინც რა არის წარმართველი ეს არის უპირველეს ყოვლისა ინდივიდის პატივისცემა და ინდივიდის ავტონომია აი ეს მოიცავს ყველაფერი იმას რაც ჩვენთვის მნიშვნელოვანია დღესაც სიტყვის თავისუფლება სარელბლობის თავისუფლება, არჩევანის უფლება იქნება ეს პოლიტიკური თუ კულტურული არჩევანი და ასე შემდეგ.
შემდეგ ეს არის უმნიშვნელოვანესი მომენტი, ეს არის კანონის უზენაესობა და კანონის წინაშე ყველას თანასწორობა. ასევე მნიშვნელოვანია ხელისუფლების შეზღუდვა, ანუ შებოჭვა, როგორც ხანდახან ამბობენ ხოლმე, სწორედ ერთი მხრივ ამ ინსტიტუტების აღიარება, მაგრამ მეორე მხრივ ამ ინსტიტუტების შებოჭვა, რომ ეს ქვეყანა ტირანიაში არ გადაიზარდოს. და ბოლოს, რა თქმა უნდა, თავისუფალი ვაჭრობა და ესე იგი თავისუფალი ინიციატივის უფლება. ეხლა ეს თვითონ ფრენსის ფუკუი ამაზე ამბობს და მეც ესე მგონია, რომ ეს არის ეს კლასიკური ლიბერალიზმის ძირითადი პრინციპები. ფუკუიამა უღრმავდება თითოეულ კრიტიკას მარჯვენა და მარცხენა მხრიდან, ამას რა თქმა უნდა ვერ გავყვებით, მაგრამ მე თვითონ ეძებს მაინც რა იყო ეს ძირითადი მიზეზი, რამაც ბოლო 10 წლეულებში უკვე დიდი უკმაყოფილება და ასე ვთქვა, დიდი უკურეაქცია გამოიწვია. მა პირველ რიგში ის თვლის, რომ ეს არის უთანასწორობა. ეკონომიკური და სოციალური უთანასწორობა, რომელიც ვერ აღმოფხრა ლიბერალიზმმა და შესაძლოა გარკვეულად ხელით შეუწყო. აი ამიტომ თქვათ ის მემარცხენეები, თქვენ მემეგობრები. კი. ამიტომ ერთიან ხოლმე, მაგრამ ჩემთვის საინტერესო ის არის, რომ ის ეძებს მაინც რა იყო აქ ყველაზე მნიშვნელოვანი და თulis რომ ნეოლიბერალიზმი, ანუ არა ეს არა კლასიკური ლიბერალიზმის ბრალია და იმ ძირითადი პრინციპებისა, არამედ ნეოლიბერალიზმის, რომელმაც ზედმეტი აქცენტი აიღო ყველანაირი რეგულირების მოშლაზე, თავი სუფალ ვაჭრობის ასე ვთქვა თითქმის ღმერთად ქცევაზე. აი ამიტომაც მოხდა, რომ ერთი მხრივ ნეოლიბერალიზმმა ძალიან ბევრ ქვეყანას მისცა საშუალება სწრაფი განვითარებისა, ეკნებოდა ეს არა მარტო დასავლეთში თუ ვთქვა აზიაში, მაგრამ ამავე დროს ან გამოიწვია, ან ხელი ვერ შეუშალა უთანასწორობას. და ეს უთანასწორობა სამწუხაროდ აი იმ კრიზისების გამო და ასევე ვერ აიწირა თავიდან კრიზისები. დიდი ფინანსური და ესე იგი ეკონომიკური კრიზისები, თქვათ ერთ-ერთი ბოლო იყო 2008 წლის, რომელიც ამერიკიდან დაიწყო. აი ეს კრიზისები და ეს უთანასწორობის არაშემცირება, არამედ დაიწევს აი დიდ შესაძლოა ძალიან დიზერა, მაგრამ უკმაყოფილებას ლიბერალიზმისადმი. განსაკუთრებით თქვათ მემარცხენეების მხრიდან. და მე უკვე ცდილობს ფუკუიამა, რომ მოძებნოს ის, ესე იგი ერთი მხრივ თქვას, რომ მაინც დღეისთვის ადამიანის ღირსებისთვის, პიროვნების პატივისცემისთვის ეს არის საუკეთესო სისტემა და ადამიანის განვითარებისთვის, მაგრამ არის ის, რაც უნდა ალბათ შეიცვალოს. და შეიცვალოს რა? უნდა ფაქტიურად გარკვეულწილად დაუბრუნდეთ კლასიკურ ლიბერალიზმს, მივატოვოთ ნეოლიბერალიზმი, სხვა ჯერ ჩვენთან ეს ერთ-ერთი ხელისუფლება, წინა ხელისუფლება სწორედ ნეოლიბერალიზმის გზით მიდიოდა, რაც უწყობდა ხელს ეკონომიკურ განვითარებას, მაგრამ სხვა ტიპის უკმაყოფილება გამოიწვია და ოღონდ რა თქმა უნდა კლასიკური ლიბერალიზმ მაქსიმალურად ჭირდება თანამედროვეობასთან შეხამება და რეფორმა. და ცოტა უცნაური ამ კაცისგან, რომელიც თვითონ უფრო მემარჯვენე იყო ადრე, მაგრამ ის ამბობს, რომ მაინც საუკეთესო გზა ის არის, რაც დღევანდელი სოციალ-დემოკრატიის ქვეყნებმა, ევროპის სოციალ-დემოკრატიის ქვეყნებმა აჩვენეს. Ну, ისინი ფაქტობრივად ლიბერალური დემოკრატიის ქვეყნები არიან, იქნება ეს შვედეთი, დანია თუ სხვა, მაგრამ ის ამბობს, რომ გარკვეული რეგულირების გარეშე, სოციალური დაცვის გაძლიერების გარეშე, მონოპოლიებთან ბრძოლის გარეშე, ლიბერალიზმ მართლაც არ ექნება მომავალი. მაგრამ თუ მოხდა აი მაქსიმალურად ამ სოციალური მომენტების გათვალისწინება, თუ მოხდა ერთი მხრივ სახელმწიფოს, რა თქმა უნდა, აღიარება, მაგრამ მეორეს მხრივ მისი შებოჭვა ამავე დროს აი ამ რეგულირების შემოღება, ეს იქნება გზა ლიბერალიზმის გადარჩენისკენაც მსოფლიოში და ეს იქნება, რა თქმა უნდა, გზა უკეთესი განვითარების. კი, და ზუსტად უკაცრავად ჩაგერთვები, აი მე მგონი წინა წიგნია, ხო, იდენტობა ფუკუიამაზე, ზუსტად აი გამახსენდა, რომ იქაც პრინციპში ფუკუიამას ესგვარი კრიტიციზმი გულისხმობს იმას, რომ ლიბერალიზმი პრინციპში იქცა სინონიმად ელიტიზმის. ხო. და ამიტომ მემარცხენეების პოზიციას და არა მხოლოდ, ხო, გულისხმობს იმასაც, რომ გარკვეულ კრიტიციზმს სწორედ აი ამ კლანურობის და ელიტურობის მიმართ, რომელიც გულისხმობს ასე ვთქვათ, ხო, კრიტიკა ამიტომ კლასიკური ლიბერალიზმთან დაბრუნება, ანუ მე-19 საუკუნე
ეროვნების ლიბერალიზმი არის სწორედად ელიტისთან დაპირისპირება. ზოგადად ინდივიდი ჩაგრება ძლიერთა პირობებში. დაახლოებით ფოკუსი იცვლება. ახლა თუ ლიბერალიზმი უნდა დაუბრუნდეს თავის ძირებს. პირიქით, დაიცვას ადამიანი, როგორც მე-19 საუკუნეში იცავდა ლიბერალიზმი ადამიანს. ზუსტად. ფაჯურის ჩვენთვის ქართველებისთვის ეს ძალიან გასაგები უნდა იყოს, იმიტომ რომ როდესაც ილიას გზაზე ვლაპარაკობთ, ილიას გზა სწორედ კლასიკური ევროპული ლიბერალიზმის გზა იყო. ფაჯურის ერთ-ერთ გადაცემაში რო ვთქვი, მე წერილი მივიღე ახალგაზრდა, მე მგონი ნეოფაშისტების გან, რომელთაც მითხრეს, რომ ილიას შეურაცხყოფა მიაყენეო. ანუ ეს ნიშნავს, რომ ძალიან ხშირად საზოგადოებაში არ იციან, რომ ილიას სწორედ ასე რომ ლიბერალი, სწორედ კლასიკური ლიბერალიზმის მიმდევარი იყო და სწორედ ამ საბრალო ნეოფაშისტს არ გავლილი ეთქვა მამამ და შუთა ბზოდა სკოლაში, მასწავლებელი და მოვიკითხოთ ნეოფაშისტს, ლიბერალი ბუნდივის მგვარი. მართლაც ორი წერილი. ორბელიანი რომ მოიხსენე. აი ეს ფრაზა რომ ვახსენე, ესეც შემი მოგონილი ფრაზა ეგონა და ორბელიანის ნათქვამი, ეს ლიბერალი ბურთივით გვარი, ჩემი ესეთნებოდა მისესა. და ლიბერალობა და პატრიოტობა რო ხალხს სიტყვად იქცევი თუ იქცევს და ეს ეს არის აი ეს მოგონილი ყო. და არა ილიეჭი ეგ დანიშნულია. კარგი იქნებოდა ამდენს მოგონება რო შევეცვა. თანამედროვე საქართველოსში ცხოდ იქცა პრაქტიკულად ლიბერალობა ერთხوار სალანძო ოტელი. აბა საკვირველი. ხო, აი ჩვენთან სხვადასხვაურის მე ვიტყოდი რომ ეხლა ჩვენ ხო ხშირად გვესმის ლიბერას წობა. ჩვენთან რუსეთის გავლენით მე ვიტყოდი, სწორედ რუსეთის გავლენით ძირითადი კრიტიკა ლიბერალისადმი და თუმცა ლიბერალებისადმი, რომელიც მე მგონი უმეტესობა ჩვენგანია, არის ერთი კუთხით მარტო მიმართული, რომ აი ამ სექსუალურ მრავალფეროვნებას თქვა ხარს უჭერთ და აღიარებთ ადამიანის არჩევანს, რომ მას აქვს უფლება იყოს ჰომოსექსუალი თუ ჰეტეროსექსუალი და ისინი თანაბრად იმსახურებენ პატივის ცემას. რუსეთმა ამაზე ცადა მთელი თავისი ანტილიბერალური ამის აგება იდეოლოგიის და ამას ეხლაც ხედავთ, დღემდე მათთვის მთავარია რომ ასე ვთქვათ გეი პროპაგანდას წინააღმდეგ კანონი მიიღონ და ამას ცდილობს რუსეთი იმ ქვეყნებშიც, რომლებიც მიაჩნია რომ მასთან დაახლოებულები არიან, მათ შორის უნგრეთშიც კი, რომელიც შუაგულ ევროკავშირშია და ჩვენთან და შევხედავთ რომ ეს თემა ძალიან წამოსულია წინ. ეს მე ვიტყოდი და ეს პრიმიტიული გაგება ლიბერალიზმისა, ეს რაღაცა ერთი თვისების არანორმალურად გაზდა და წარმოჩენა, მაგრამ მათ მიერ როგორც ჩანს რუსეთში ამან იმუშავა და მათ მიაჩნიათ რომ დღეს თქვა საქართველოსშიც იმუშავებს. ამიტომ გვესმის ალბათ რაღაც მსელობები ახალი კანონის მიღებისა, რომელიც მხოლოდ ადამიანის დაჩაგვრას შეუწყობს ხელს. მაგრამ ისი არის რომ ლიბერალი შენ ეს ტერმინი ახსენე, ხელისუფლების შებოჭვა ლიბერალის ეშინიათ, იმიტომ რომ ლიბერალიზმი ცდილობს ავტოკრატის შებოჭვას. დანარჩენი პროპაგანდაა ყველაფერი, უმცირესობების უფლება ეზენადებია. აი ეს არის ეს პროპაგანდა და ამ პროპაგანდამ ნაწილობრივ იმუშავა, ყოველ შემთხვევაში ნაწილობრივ იმუშავა რუსეთში, იმუშავა ევროპაში ერთი ორ ქვეყანაშიც კი, რაც ძალიან სამწუხაროა. და ვნახოთ ხა რეალურად ისევ ის მომენტი დადგა, როცა ლიბერალიზმის დიდი საფრთხეები აქვს სოფლიოს მასშტაბით, მაგრამ არ არის გამორიცხული, ისეთი დეტერმინიზმი აღარ შეიგრძნობა, რომ აუცილებლად გაიმარჯოს, მაგრამ ალბათ მაინც გაიმარჯოს. სხვა ჯერ საინტერესოა, რომ რა თქმა უნდა ფუკუი ამას ამ წარდგენის დროს ბევრი საუბარიც ჰქონდა, ეგრეთ წოდებული ღამისაუბრები და ერთ-ერთი მომენტი რაც მან თქვა ძალიან მნიშვნელოვანი არის, აი დღევანდელი ეს უმძიმესი ომი უკრაინასა და რუსეთს შორის რეალურად ლიბერალური დემოკრატიული სამყარო გვერდზე დაუდგა უკრაინას და უკრაინის გამარჯვება, რა თქმა უნდა ეს უკვე ყველამ ვიცით, არა მარტო უკრაინის გამარჯვება იქნება, არამედ სწორედ ამ ღირებულებების გამარჯვებაც. ხოლო რუსეთის გამარჯვების შესაძლებლობა კი შეიძლება პირიქით სამყაროში აი ამ ლიბერალური დემოკრატიული ღირებულებების გარკვეულად დამცირება და განადგურება. ამიტომაც მოუწოდებს ორბანი შეშესთხოვს ამერიკელს რომ ტრამპი იქნებ დააბრუნოს, რომ ბერებერნი მიერება მოხდეს და ამიტომაც ელოდება დიდი უცნაური ამბივალენტური სიმპათი თუ ანტიპათი ერდოგანის გამარჯვებას რუსეთით, თურქეთში, სადაც რამდენიმე დღეში. ასე შემდეგ. ტრენდიც
როგორი იქნება. ეხლა ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ხა ჩვენ ნაკლებად ვაპარაკოთ ბრაზილიაზე, მაგრამ ბრაზილიაში რო ბოლსონარო დამარცხდა. ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ძალიან საინტერესოა, ეხლა რა მოხდება თურქეთში. არავის არ შეუულია ჯერ აი მიხვდეთ იმას, რომ ძალიან მალია არჩევნები, მაგრამ ის ბოლო ხანებში ბევრი საუბარი იყო სწორედ ავტორიტარების ერთობაზე. და ეს ავტორიტარები ერთი მხრივ ერთმანეთს ასწავლიდნენ ფაქტიურად მეთოდებს თავიანთი ქვეყნების ავტორიტარულად მართვისა და მეორე მხრივ გაერთიანებული ძალებით ებრძოდნენ ლიბერალიზმს. და თუ ეს ტრენდი შეიცვალა, ხა ასე ვერ ვიტყვი, მაგრამ კარგი იქნებოდა ერდოღანის დამარცხება. ხო, ალბათ. ცხადია, ცხადია. რაც შესაძლოა მოხდეს. Ce opoziție candidat îmi bune odna în გამოკითხებში უსწრებს. Odna უსწრებს, მაგრამ ახლა ავტორიტარულ ქვეყანაში ძალიან ბევრი რამეა მონოპოლიზირებული, ძალიან ძნელია მცირე განსხვავების დროს გამარჯვება. განსხვავება უნდა იყოს ძალიან დიდი. Თუმცა საინტერესო არის ალბათ ჩემთვის ერთი კუთხე არის საინტერესო ფრანსის პუიამას შემთხვევაში, როდესაც ადამიანი თავისივე შეხედულებების რევიზიას ახდენს. ხო, აზროვნე ადამიანი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ საპირისპირო მაგალითები უფრო მრავლად არის ხოლმე, როდესაც ადამიანი ჯიუტდება, ასე ვთქვათ, თავის. ოდი, კეთილი მგვითხარო გარკვეული საპირისპირო დაქსერო თითქოს რაღაც გარკვეული მობუდიშება, ასე ვთქვათ. არა, მობუდიშებას არ ვიტყვი, ცოტა თავდაცვით რეაქციაში, მაგრამ სამაგიეროდ ძალიან სიღრმისეულად განიხილავს ყველა კრიტიკას, რომელიც მოდის ლიბერალისტების მისადმი და ცდილობს ამას თითოეულს უპასუხოს. და მე თვითონ ეძებს იმ ძირითაც, როგორც თქვი, რომ აი ნეოლიბერალიზმი შეიძლება იყოს ის გზა, რომელიც ერთი მხრივ ეკონომიკურად ძალიან განავითარა მსოფლიოს ქვეყნების რაოდენობა, მაგრამ მეორე მხრივ აი უთანასწორობით დატოვა, ნუ უსამართლობის შექმნა დატოვა. სხვა შორის, ხო, ძალიან საინტერესოა, რომ ინტელექტუალი ადამიანი ალბათ სწორედ ესეთი უნდა იყოს, რომ აღიაროს ის თავის შეცდომა, ამავე დროს აქვს ის პრინციპი, იმ პრინციპის ერთგული რჩება. ჰეგელიანელია, ანუ რეფლექსიონი და სამწუხაროდ ძალიან საინტერესოა. საინტერესო საუბარში სწრაფად გარბის ხოლმე ძალიან დრო და ახლაც ესე გაგვექცა. ამას გამოგიგზავნით, ეს ხელმოწერილია. კი ბატონო. დიდი სიამოვნება. კი ბატონო. სანამ დავამშვიდობებ მაყურებელს, შევახსენებ, რომ ლიტერატურულ სამკუთხედს წარმოგიდგენთ სულაკაურის გამომცემლობა, ხოლო ჩვენი სპონსორები არიან გამომცემლობა პალიტრალი და გამომცემლობა არტანჯის მიმართულება, არტანჯი ბავშვებისთვის. აქვე დიდი მადლობა კოკაკოლას და ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს ჩვენი მხარდაჭერისთვის. კეთილი, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, მომდევნო შაბათამდე მშვიდობები ჩვენ მაყურებელს. მადლობთ.